მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველგვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 4-წლიან მუშაობას შევაფასებთ. გადაცემის სტუმარია ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ლევან ლობჯანიძე. მოგესალმებით, ბატონო ლევან, დიდი მადლობა, რომ დღეს ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. თქვენ რეალურად ამ 4 წლიდან თითქმის 2 წელი საკრებულოს აქტიურ მუშაობას გამოეთიშეთ და ამ პოზიციაზე აღარ იყავით, იმიტომ რომ იმპიჩმენტის წესი გადაგაყენეს, თუმცა 2017 წლის თებერვალში სასამართლოს მეშვეობით თქვენი აღდგენა ამ პოზიციაზე შესაძლებელი გახდა. მიუხედავად ამ ფაქტორის გამო საკრებულოში დაძაბული ურთიერთობებისა, თქვენ საკრებულოს, ასე ვთქვათ, 4-წლიან მუშაობას მთლიანობაში მაინც დადებითად აფასებთ. საინტერესო არის კონკრეტულად რა გადაწყვეტილებები საკრებულოს მიერ მიღებული გაძლევთ ასეთი შეფასების გაკეთების საფუძველს? საფუძველს მასლევს ის მომენტი, რომ საერთოდ არც ერთი საკითხი საკრებულოში არ ჩავარდნილა. ეს უბრალოდ იყო პირადული ანგარიშწორებები, რაც მოხდა ჩემს გადაყენებასთან და ორი იმპიჩმენტთან. ეს არ შეხებია იმას საკრებულოს მუშაობას. არ შეეშლებოდა, იმიტომ რომ არაფერი დაძაბულობა შიგნით არ ყოფილა. ჩემსა და საკრებულოს წევრებს შორის არ ყოფილა ეს მოულოდნელი იყო, როგორც რო იტყვიან მეხიცაზე, ისეთიო ჩემი გადაყენების უცებ მომენტალური იმპიჩმენტი, ეს იყო დავალება და ნუ შეასრულეს იძულებით ამ ხალხმა, როდესაც ვისი დავალება იყო, ბატონო ლევან? ამაზე უკვე ბევრი ვისაუბრეთ ადრე და ეს ცნობილი არის და თუ მაინც და მაინც, ესე იგი გუბერნიიდან მოდიოდა ეს დავალებები, რომ მე უნდა გადავეყენო. გუბერნიიდან ვციტირებ ისევ თქვენს ნათქვამს, მიღებულ დავალებებს ჩვენ ცოტა გადაცემის მეორე ნაწილში მივუბრუნდებით. მანამდე მინდა გკითხოთ, ჩვენ როდესაც მუშაობდით საკრებულოს 4-წლიანი შეფასების თემასთან დაკავშირებით, თქვენ განაცხადებთ, რომ მომენტობებინა რაიმე საკითხის ჩავარდნა ან ეჭვის შეტანა ვერ ვახერხებდი, მაშინვე შეიკრიბებოდა ჯგუფი და ბლოკავდა საკითხს. მაგალითად, ეს აბასთუმანში ქონების იჯარით გაცემას ან გასხვისებას ეხებოდა. აი, ვიდრე კონკრეტულად აბასთუმანთან დაკავშირებით გკითხავდეთ, აი, საინტერესოა კონკრეტულად რა საკითხები იყო ისეთი, რომელსაც ფიქრობთ, რომ საკრებულოს უმრავლესობას ხმა არ უნდა მიეცა? ფაქტიური არა, ნუ აი ირიბი მიზეზი იმისა თითქოს ჩემი გადაყენების იყო ის, რომ მე პირველივე შეხვედრაზე არ დავთანხმე გამგებლის მოადგილისთვის მაღალ გამავლობის, ანუ ჯიპის ყიდვას, რადგან ადგილობრივი შემოსავალი იყო 150,000 ლარამდე მეტი არ, ესე იგი ადიგენში მთლიანი დაფინანსება მოდის საცენტრალური ბიუჯეტიდან. ხო, და ახლა იმის ფუფუნება ჩვენ არ ქონია, რომ პირველივე შეხვედრაზე ჩვენ პირობების გაუმჯობესებაზე გვეზრუნათ და ჩემი აზრით ეს პოლიტიკურად დიდი შეცდომა იყო, რომ პირველივე შეხვედრაზე გვეყიდა და საბოლოო ჯამში მაინც ვიყიდეთ იმის გამო, რომ უმცირესობაში აღმოჩნდი, უბრალოდ აუხსენ წევრებს, რომ ეს მოსახლეობისთვის იქნება ძალიან მიუღებელი, რომ პირველივე შეხვედრაზე ჩვენ კომფორტი მოვიწყოთ და მაღალი გამავლობის ჯიპი ვიყიდოთ. ანუ ეს იყო ერთი საკითხი, რომელიც გახსენდება პირველი, ხო? ამის გარდა რა რომელი იყო კიდევ ისეთი საკითხები, რომელიც გადანაც გაბართებულად არ უნდა ჩაიქრონ? ნაციონალების მხრიდან მოყვა დიდი რეაქცია და დაცინვასავით, რომ აი თქვენ უკვე აღარ კადრულობთ, ესე იგი, ისეთ მანქანებს, რომელთა ჩვენ სარგებლობდით. არის მანქანები და ისარგებლეთ იმითი, რატო? თუმცა უბრალოდ სხვა მოსაზრებები ჰქონდა ამ ფაქტთან დაკავშირებით და მათ მისაჭრებას ასაბუთებდნენ, მაგრამ თქვენი პოზიცია გასაგებია. ამის გარდა თუ გახსენებათ კიდევ საკითხები, რომელთა, ესე ვთქვათ, საკრებულოზე კატანხე არ მიგაჩნიათ? მეორე საკითხი იყო სოფელ არლის საბავშვო ბაღის ნახევრის მუდმივ მფლობელობაში გადაცემა სხვა ორგანიზაციისთვის, რაც აუცილებლად მიუღებელი იყო ასევე ჩემთვის, რადგან იმ დროისათვის უკვე გამოცხადდა, რომ საბავშვო ბაღები იქნებოდა უფასო. მოსახლეობამ, ვისაც არ ჰქონდა სახსრები და ვერ დაყავდა ბავშვები, ყველა მოინდომა უკვე საბავშვო ბაღებში მიყვანა და იმ მომენტისთვის უკვე ჩვენ დეფიციტი ჰქონდა ადგილები, არ ყოფნიდა საბავშვო ბაღებში. მით უმეტეს ეს თავისი სიდიდით მეორე სოფელია რაიონის მუნიციპალიტეტში და ეს ძალიან ცუდ რეაქციას გამოიწვევდა აუცილებლად.
იმიტომ რომ მე ვესაუბრე მენეჯერს, რომელმაც ამიხსნა, რომ პატარა ასაკის და დიდი ასაკის ბავშვები ერთ საერთო დიდოთაში ყავდა და ვერ ახერხებდა მათ გაყოფას. გარდა ამისა იყო ბავშვების განცხადებები შემოსული, რომელსაც ვერ იღებდა უადგილობის გამო. ამიტომ მე რა თქმა უნდა ასევე წავედი წინა, უბრალოდ წინააღმდეგი კი არ წავედი, გადადება მოვითხოვი, რომ შეგვესავლე ეს საკითხი კადგან, რადგან მაშინდელმა კომიტეტის თავმჯდომარემ არ შეისავლე ეს საკითხი მიუხედავად ბიუროს დავალებისა, რომ შეესავლა და სხდომაზე წარმოედგინა მომზადებული საკითხი, არ შეისავლა. Da შეუსწავლელად ეყარა კენჭი ამ საკითხს, ისე რომ ხო არიცოდა ესე იგი არიცინობდნენ ვითარებას. Ხო, ხო და ამიტომ მე მოვითხოვე რამოდენიმე ეთქით გადადება და იმ სოფლის დეპუტატს, მაჟორიტარ დეპუტატს ვთხოვე, რომ შეესწავლე საკითხი და შემდეგ სტომისთვის წარმოედგინა. სულ ეს იყო. დიახ, რაც შეეხება უკვე თქვენი ეს საკითხები ეხება იმ პერიოდს, ვიდრე თქვენი იმპიჩმენტი მოხდებოდა. რაც შეეხება თქვენი იმპიჩმენტის შემდგომ საკრებულოში გატანილ საკითხებს, ერთ-ერთი, რასაც ყურადღებას ამახვილებთ, ეს არის ქონების იჯარით გაცემა ან გასხვისება აბასთუმანში. რას გულისხმობთ ამ საკითხში? ბატონო ლევან, თქვენ აცხადებთ, რომ ამ საკითხს უმრავლესობამ ხელი აუწია, თქვენ არ ეთანხმებოდით ამას. რაშია პრობლემა, რომ გითხრათ? Problema imasia ro is legalizatsiis shesakh anu titnebura dakvebuli miçevis shesakh sakartvelos kanoni ik konkretulat mekhute prima mokhli aris sadas pirdapir mititebulia ro tuki sakitkhi rodesats ganikhileba titnebura dakvebuli miçis legalizatsiis shesakh es sakitkhi autsileblat tamkhvedrashi unda iqos khalakis სივრცითი განვითარების გეგმასთან. თუ კი ეს ეგრინაამდეგება სივრცითი განვითარების გეგმას ან ამ გეგმაში ჯდება, მისი გაცემა არის დაუშვებელი. იმ მომენტისთვის და ეხლაც სოფელა დაბა აბასთუმა სივრცითი განვითარების გეგმა არ აქვს. საერთოდ ადიგენის მუნიციპალიტეტს თუ აქვს სივრცითი განვითარების გეგმა? არა აქვს. არა აქვს და ამიტომ დაუშვებელი იყო იქ ლეგალიზების გაკეთება. რა იყო თქვენი პოზიცია, რომ ეს საკითხი გამოიტანეს? გეტყვით, რა ვიცი, აი ეს იყო პოზიცია. გარდა ამისა, უკვე ჩასმული იყო უფრო სწორად მინისტრი იყო ჩამოსული ჩემი თხოვნით, აბასთუმანში მაშინ ნარმანია იყო ბატონი დავითი და პირობა მოხდა და მართლა შეიტანა აბასთუმანი სრული რეაბილიტაციის პროგრამაში, რომელსაც მსოფლიო ბანკი აფინანსებს. თუმცა არ გვახსენდება ასეთ დაწყებული პროექტები და პროცესები, რა ხდება ამ საკითხთან დაკავშირებით? არ ვიცი ახლა. მაგრამ დგება, გვეუბნები არო პროექტი დგება, უკვე შემდგარია და მალე უნდა დაიწყოს. აი თქვენ როგორც პრინციპში ამ დრომდე მოქმედი თავმჯდომარე ხართ, ადიგენის საკრებულოს უფლებამოსილება არ შეგწყვეტიათ. რა ინფორმაცია გაქვთ, რატომ არ დაიწყო აბასთუმანში რეაბილიტაცია? ეს გეგმაზე საუბარია ფაქტობრივად 2014 წლიდან მოყოლებული ამ დრომდე 4 წელი გავიდა თითქმის. Ну, ჯერ გავცერდა ინფორმაცია, რომ აღდგენა მოხდებოდა მხოლოდ ხის სახლები, რომელიც იყო ფოტომასალა მოძიებული იქნა პირვანდელი სახით, რა მდგომარეობაში იყო, როგორ იყო და აი ამათი აღდგენა უნდა დასწრებულიყოს და ობსერვატორიის. შემდეგ შეიცვალა ეს პროექტი და მთლიანად უნდა მოხდეს რეაბილიტაცია, როგორც წყალი, კანალიზაცია, გზების ინფრასტრუქტურის მოწესრიგების და აი ზუსტად ამაზე მქონდა გამახვილებული ყურადღება, რომ თქვენ კარგად იცით, რომ აბასთუმანს მიწის რესურსი არ გააჩნია. ეს გზისა და მდინარის მიმდებარე ტერიტორია ძირითადად ესე იგი რომელიც გაჩიმულია დაწყებიდან ბოლომდე და ზუსტად ამ ტერიტორიებზე იყო აქცენტი, მიწების ითხოვდნენ ამ ტერიტორიაზე ლეგალიზებას. ამის წინააღმდეგი ვიყავი და დღესაც ვარ. საკრებულოს უმრავლესობა მას დაუჭირა მხარი და გავიდა რეალურად ეს საკითხის ხდომაზე. ხო, მე როდესაც გადამაყენე, მე შეჩერებული მქონდა ეს საკითხი, განცხადებები შემოდიოდა ლეგალიზების შესახებ, ითხოვდნენ მისის ლეგალიზებას. მაგრამ როდესაც აუხსნიდი, რომ სიტუაცია ასეთია და უფრო მეტ მოგებას ნახავენ, თუკი ქალაქი გალამაზდება, ინფრასტრუქტურა ჩადგება მსყოფში, მეტი დამსვენებელი შემოვა, მეტი შემოსავალი ექნება რაიონს,
ეხლა გავასრებთ წინასწარ და გეტყვით, რომ აბასთუმნის განვითარების გარეშე ადიგენს ძალიან გაუჭირდება განვითარება, იმიტომ რომ არავითარი ორგანიზაცია და დაწესებულება. Я хотел сказать, აბასთუმაში რეალურად არ დაიძრაკ, რეალურად ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების თვალსაზრისით. სოფლიო ბანკი ამზადებს უკვე პროექტს, ყველაფერი მალე დაიწყება. სოფლიო წელი დასჭირდა, ყველა პრესპატონელება. სამწუხაროდ ესე არის რა, ის როგორც სრული აბილიტაციაში ჩასმულია და თანხები უკვე გამოყოფილია, იმას უკვე ვადასტურებ. უშუალოდ მედია სხვა შეკითხვებიც მაქვს, თუმცა აბასთუმთან დაკავშირებით რისი გაკეთება შეუძლია რეალურად ადიგენის ადგილობრივ თვითმმართველობას, ანუ ადიგენის ადგილობრივი ბიუჯეტი რას შეიძლება გაწვდეს აბასთუმაში? ვერაფერს, ადგილობრივი ბიუჯეტი ვერაფერს ვერ გაწვდება. ძალიან ცოტა ადგილობრივი ბიუჯეტი. ჩვენ ცენტრალური ბიუჯეტიდან შემოვდის, როგორც თავიდან დავიწყე, იქიდან შემოდის გათანაბრებითი ტრანსფერტი და ტრანსფერით თანხები და მიზნობრივი ტრანსფერი. დიახ, თქვენ დადებითად კი აფასებთ ადგილის ადგილობრივი თვითმმართველობის და უბრალოდ კონკრეტულად საკრებულოს მუშაობას, თუმცა მაინც ამ ხნის განმავლობაში ბიუჯეტის ზრდა ადგილობრივის ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ არც ახალი ბიუჯეტია, ბიუჯეტის პროექტი არაა წარმოდგენილი რაღაც ისეთი გაზრდილი ჩვენებლით. როგორ ფიქრობთ, რატომ ბატონო ლევანი? რა, აი თუ შევადარებთ ჩვენი მოსვლის პერიოდს და დღევანდელს, ძალიან დიდი სხვაობა. დაახლოებით 2 მილიონ ნახევარი იყო ბიუჯეტი ჩვენ როდესაც მოვიდით. ადიგენის მუნიციპალიტეტის და აქედან 1 მილიონამდე თუ 1.8 მილიონი სახელფასო ფონდი იყო ფაქტიურად ნაციონალების დროს თანხები არ იყო რაღაც განვითარება მომხდარ იყოს ინფრასტრუქტურის. ამჟამად აი ახლა 8 წელს დაიხარჯა 8 მილიონი ნახევარი. ანუ სამჯერა გაზრდილი. ადგილობრივი ბიუჯეტი გაიზარდა ამ ხნის განმავლობაში. გაიზარდა და გაიზარდა, ისე მოიგო სახელმწიფო. ეს არის მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურულ პროექტებს, როგორც შეიძლება მაგალითად აბასთუმაში განხორციელდეს, იმიტომ რომ პრიორიტეტად მიგაჩნიათ აბასთუმანი ადიგენის განვითარებისთვის, მაინც ვერ წვდება ეს თანხები, თუნდაც ჩვენ თანხები აი ფარს მაჟორულ სიტუაციაში თუ აკეთებთ რაღაცებს აბასთუმნებში და ხოგეუნების სრული რეაბილიტაციის პროგრამა დგება, რომელსაც აფინანსებს მსოფლიო ბანკი და აი იმ პროგრამით განვითარდება აუცილებლად აბასთუმანი. ამიტომ აღარ მიგაჩნიათ საჭიროდ ამ მიმართულებით ადგილის ბიუჯეტიდან, თუნდაც თანხის. როდესაც პროექტირება მორჩება, დაიდება პროექტი და დაიწყება მშენებლობა, შემდეგ არ ვიცით ზუსტად ესე იგი, მაგრამ თანხები მოდის სერიოზული და უნდა იყოს ამ აბასთუმანის კეთება. როდესაც ბოლოს ხდომა გამართა ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულოში, ნაციონალური მოძრაობიდან დეპუტატმა რატი დატალაშვილმა, რომელიც ახალი მოწვევის საკრებულოს დეპუტატიც არის ადიგენში, განსაკუთრებული ყურადღება გაამახვილა დეპუტატების კომპეტენციაზე და მან განაცხადა, რომ გამოუცდელები იყვნენ თვითმმართველობის მუშაობაში ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მოქმედი დეპუტატები. თქვენ რა შეგიძლიათ თქვა, რამდენად კომპეტენტური საკრებულო ჰყავდა ადიგენის ადგილობრივ თვითმმართველობას? მე ვეთანხმები ბატონო იმას, რადის ძალიან გამოუცდელის და არაკომპეტენტური იყო, ძალიან სუსტი საკრებულო იყო. როგორ ფიქრობთ, რატომ მოხდა ისე, რომ საკრებულო დაკომპლექტდა, როგორც თქვენ და ბატონი რატი ბრძანებთ, არაკვალიფიციური და გამოუცდელი კადრებისგან? ვერ გეტყვით მე, როდესაც მივედი უკვე ეს როგორც ამბობენ კაჭკაჭიშვილის კლანს ეძახდნენ, ესე კაჭკაჭიშვილის მიერ იყო მაშინ პარტიის თავმჯდომარე. დაყენებული ეს კანდიდატურები 2005 წელს. თავმჯდომარე იყო ბატონი კაჭკაჭიშვილი, აფთანდილი და მის მიერ შერჩეული იყო ეს ხალხი. ნაწილი როგორც ამბობენ მენდია ჯელიასთან ერთობლივად შერჩეული იყო ეს ხალხი და იქ ახლა როდესაც მე კომისიების შეა გადმომცეს, ვინსად გამეშვა, მე არ ვიცნობდი ხალხს, ესე იგი მე მოხდა ისე, რომ მაგალითად იურიდიული განათლების პიროვნება დაინიშნა საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარედ, ხოლო ეკონომისტი დაინიშნა იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარედ. ანუ ეს არ გიშლიდათ არაკომპეტენტური დეპუტატები მუშაობაში ხელს და არაფერხებდა თვითმმართველობის განვითარების პროცესს? ნუ ახლა ვიყავით ხალხი, რომელსაც შეგვეძლო ახლა ამის გადალახვა და მოქმედება და გაკეთება იმ საქმის, რაც საჭირო იყო, ესე იგი რაიონისთვის და საკრებულოს მუშაობას, რასაც შეეხება ასე თუ ისე. საქმე მაინც კეთდებოდა, ანუ თქვენ ამ ისეთ ხმა გინდათ. ასევე ბოლოს უბრალოდ პროექტები არ შემოდიოდა თვითონ საკრებულოს წევრებიდან. წინადადებები არ შემოდიოდა.
Როგორ ფიქრობთ, რატომ იზარალა 100 ამხელა თანხით ადიგენის ბიუჯეტმა, მითუმეტეს იმ ფონზე, როცა ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ძალიან მწირია ადიგენის ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტი და ის მის საჭიროებებსაც კი ვერ წვდება? მიზეზი ძალიან მარტივია. როდესაც ადამიანს ან თავისუფლებს უნდა იყოს დასაბუთებული და კანონმდებლობაში შესაბამისი. როდესაც ან თავისუფლებს შენი პირადი შეხედულებით კანონი ამას არ ითვალისწინებს. ახლა ცისფერი თვალები აქვს პიროვნებას თუ თაფლისფერი, ამის გამო ვერ განთავისუფლებს, კანონში უნდა ეტეოდეს. ჩემ შემთხვევაში იყო სერიოზული დარღვევები კანონმდებლობის, ასევე მინდია ჯელიას განთავისუფლების დროსაც იყო კანონ დარღვევები და სამწუხაროდ ჯერჯერობით არა გვაქვს კანონი. ახლა დაიწყო სერიოზული საუბარი მაგაზე, რომ ვიღაცა უნდა დაისაჯოს ასეთი არამიზნობრივი ხარჯი ბიუჯეტის ამ ასეთი ხარჯის გამო. რეალურად დაისაჯა ადგილობრივი მოსახლეობა, რომელსაც დავუშვათ ვერ გაურემონტა და დავუშვათ რაღაცა, ან შეიძლება ფასადი, ან ვერ მოუწეს რიგდა რაღაცა სისტემა, ვერ მოუწეს რიგდა გზა და ასე შემდეგ. ამ თანხით შეიძლებოდა რომ ერთი მსხვილი პროექტი ან რაღაცა სხვა უფრო მცირე მასშტაბის მქონე პროექტები განხორციელებული იყო. ავსებად მინდა გითხოთ მინდიას ჯელია საქმესთან დაკავშირებით, შირებით, როდესაც ჯელია გადააყენეს დაკავებული პოზიციიდან, მაშინ ჟღერდებოდა მიზეზად ის, რომ რეალურად ის შეეწირა თქვენი გადაყენების მეორე მცდელობას, ანუ იმპიჩმენტის მეორე მცდელობას ადიგენის ადგილობრივ თვითმმართველობაში. რა იცით თქვენ ამის შესახებ და რამდენად იყო ეს რეალური მიზეზი? გეტყვით იმას, რომ პირველად როდესაც გადამაყენეს იძულებით, იძულების წესით აიძულეს ეს საკრებულოს წევრები, რომ ჩემთვის ხმა არ მოეცათ. ამიტომ დახურულ ოთახში ჩატარდა ეს, ისეთ ხუთი დახურულ ოთახში იდგა, პიროვნება შედიოდა, კარები დაკეტილი იყო და პირდაპირ ღიად ახაზინებდნენ, რომ დარწმუნებული იყვნენ, რომ ნამდვილად შეაგროვებდნენ ხმებს. ვერც მაშინ ვერ გადამაყენებდნენ ნორმალური პროცედურული დაცვით რო ჩატარებულიყო. პროცედურების დარღვევა სასამართლოს დაადგინა და თქვენი აღდგენა იმიტომ მოხდა შემდგომ. კი ბატონო. ხოლო მინდია ჯელიას გადაყენება ასე სპონტანურად მოხდა ეთყობა, ვერ გაითვალისწინეს და ვერც მიუთითეს კანონიც, რომელიმე მუხლი, რის გამოც არ თავისუფლებია. კი ბატონო, რომ მიეთითებინათ შესაძლოა. რა თქმა უნდა, თუ კი დადასტურებული იქნება და დარღვევა იქნებოდა იმ მუხლის მიხედვით, რასაც მიუთითებდნენ კანონში, სასამართლო ვერაფერს აღარ აკეთებდა. თქვენი აზრით გამგებელმა რატო გადაა ყენა მინდია ჯელი? იმიტომ რომ სწორედ ზაქარია ინდელაძის დანიშნული იყო ხომ ადგენის მუნიციპალიტეტის გამგებლის და ახლა უკვე არჩეული მერის. რატომ გადააყენა ინდელაძემ ჯელი? ის ჩემამდე დიდი დაძაბულობა იყო მას შორის დამიჯერით. მე არაფერ შუაში არ ვარ. რას ეხებოდა ეს ბიუჯეტს? თვითმმართველობის საკითხებს მაშინ ძალიან მოკლედ ამაზე რომ ზოგადად რომ ვიპასუხოთ. ნამდვილად არ ვიცი, ესე იგი დაძაბულობა იყო ძალიან სერიოზული მათ შორის, რა ვერ გაიყვეს, ვერ გეტყვი, მაგრამ დაძაბულობა იყო და მე არაფერ შუაში არ ვარ მის გადაყენებას.
მე მინდა გიკითხოთ ადიგენის ადგილობრივი თვითმმართველობის დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ როდესაც თქვენი იმპიჩმენტი განხორციელდა თვითმმართველობაში, თქვენ მაშინ უკვე ღიად დაიწყეთ საუბარი იმაზე, რომ რეალურად სამხარეო ადმინისტრაცია, ანუ გუბერნია ერეოდა თქვენ საკითხებში და აცხადებდით, რომ პირველივე სხდომის შეკრებამდე, საუბარია 2014 წლის მოწვევის საკრებულოზე, თქვენ გუბერნატორმა დაგიბარათ კაბინეტში და გადმოგცათ სია, თუ ვინ უნდა ყოფილიყო კომისიების ხელმძღვანელები, ვინ უნდა ყოფილიყო ფრაქციების ხელმძღვანელები, და ეს ყველაფერი პირველივე სხდომაზე ისე გავიდა, რომ მანამდე ბიუროსაც არ უმსჯელიაო თქვენ აცხადებით ამის შესახებ სამხრეთის კარიბჭესთან. მე მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად დამოუკიდებელი იქნება უკვე ის ახალი საკრებულო, რომელიც 2-3 დღეში შეიკრიბება ადიგენში? ძალიან ვეჭვ, უფრო დამოუკიდებელი იყოს. ჯერეთი იმის გამო, რომ ძირითადი ბირთვი იმ პირველი საკრებულოდან, იმ კლანისგან დარჩა საკრებულოში. ქართული ოცნება არ ფიგურირებს ქართული ოცნების. ქართული ოცნება უმრავლესობა ახალი მოწვევის საკრებულოში. პარტია ქართული ოცნებიდან იქ ერთადერთი დეპუტატია მეტი. ვინ არის ეს დეპუტატი თქვენი აზრით? რეხვიაშვილი არის, დიახ. კალბატონია, რეხვიაშვილია. სხვა ქართული ოცნების. ეს ის პირველი იმედა მღებრიშვილი, რომელიც შესაძლოა გახდეს ეს პარტიის წევრები, ეგენი არ არიან, არც ყოფილან. არ ყოფილან პარტიის წევრები. აუცილებელია იყო პარტიის წევრი, თუ ხარ პარტიის ღია მხარდამჭერი და მის ინტერესებს გამოხატავ. არა, კანონი უშვებს, რადგან შეყავთ სიაშიც და მაჟორიტარადაც ასახელოს, პარტიას ჭირდება ეს ხალხი, ესე ზოგადად კანონთრობის საუბროთ, შეუძლიათ იყვნენ პარტიულები, უპარტიოები და იყვნენ კიდეც. მაგრამ ფრაქციას უპარტიოებით ვერ შექმნი. ფრაქცია რო შეიქმნას, აუცილებლად რომელიმე ფრაქციას ქმნის პარტია. და თუ პარტიული არ არის, ესე იგი პარტიას ვერ შექმნის. თქვენ ასევე აცხადებდით, რომ თქვენ ასევე აცხადებდით, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ და როდესაც უკვე შეიკრიბა საკრებულოში ბიუროს ხდომებზე გასატანი საკითხებიც კი თანხმდებოდა სამხარეო ადმინისტრაციასთან და გუბერნიასთან. საინტერესოა, დიახ, თქვენ ამაზე ასევე იმპიჩმენტის შემდგომ საუბრობდით. საინტერესოა, როცა თქვენი აღდგენა მოხდა საკრებულოს თავმჯდომარის პოზიციაზე, თუ ყოფილა მსგავსი ფაქტი? არა, ეგ როგორც კი გამჟღავნდა და თქვენ რეაგირება გააკეთეთ მაგ ფაზე, იმ შემდეგ არაფერი აღარ ყოფილა. ამის შემდგომ ამ დრომდე შევეხები მაინც თვითმმართველობას, ეს ჩვენი პარტია როდესაც მოვიდა ხელმძღვანელობაში, ძირეული ცვლილებები გააკეთა ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში და მისი მიზანი იყო რეალური თვითმმართველობის შექმნა, რომ ადგილობრივი მუნიციპალიტეტის საქმეში, მეტეს საკრებულოს კომპეტენციაში არ ჩარეული იყო არც პარტიული ორგანიზაცია და არც ადგილობრივი ხელმძღვანელობა. ანუ დამოუკიდებელი უნდა ყოფილიყო და ეს იყო მიზანი ამ ცვლილებების და ეხლაც კიდევ ეს არის თვითმმართველობა, სახელი თვითონ მიგვითვლის, რომ არავინ არ უნდა ერეოდეს მის საქმიანობაში. და რაღაცათო მოიდომეს, ყველაფერი კარნახით უნდა ყოფილიყო, ყველაფერი შეთანხმებული უნდა ყოფილიყო. Ну, ზევიდან გუბერნიიდან, ესე იგი, ყოველ შემთხვევაში ჩემგანაც ეითხოვდნენ და რა თქმა უნდა, მე ამას არ ვაკეთებდი. და კიდე საღონიშნე და ახლაც კიდე გავიმეორებ. ამას შევეცირე და გამიკეთეს იმპიჩმენტი მომენტალურად. მეორედ როდესაც მოვდიოდი, ახლა თქვენ ხო წარმოგიდგენიათ, რომ სამი ინსტანცია გავიარე სასამართლომ გამამართლა. ანუ მე სუფთა გამოვედი, ესე იგი არაფერი დამიშევებია, სასამართლომ დაადგინე ეს უზენაესმა სასამართლომ და ვბრუნდები. აღდგენა გამიკეთეს და შევდივარ კარვეს ვაღებ და უცებ განცხადება იდება იმ წუთშივე ჩემი გადაყენების შესახებ. თუმცა თქვენი მეორე ინფორმაცია ვეღარ შედგა. ერთი დღიან, ერთი საათი მაინც რომ ემუშავოს, ხო შეიძლებოდა რაღაც დამეშევებია და კიდე მიზეზი მიმეცა, მაგრამ აი მოვდივარ სუფთა ადამიანი და ისევ ჩამინიშნეს იმპიცმენტი. დიახ, ჩვენ ახლა მეორე მხარე არ ყოფილი, თუმცა ისინი აცხადებენ, რომ დამამთავრებინე ძალიან თქო. დიახ. თვითონ კანონმდებლობის შეცდომაც არის. რეგლამენტი გვაქვს ასეთი, რომ იქ არ არის აუცილებელი, რომ საკრებულოს თავმჯდომარის გადაყენებაზე დასახელდეს მიზეზი. ეს მარტო გადაყენებაზე შეურაცხყოფას კი არ აღედებს პიროვნებას, მას უფლებას ართმევს სასამართლო პროცესი, სასამართლოს რომ მიმართოს. სასამართლოს ობიექტური სასამართლოს უფლებას ართმევს პიროვნებას.
მე როგორც კი დაუბრუნდი იმპიჩმენტის შემდეგ მოამზადე ეს ცვლილებები და კიდევ სხვა რაღაცების რაც ჩემთვის იყო და ვთხოვებ კოლეგებსაც რომ თვითონ თუ პირმე რამის შენიშვნები ჰქონდათ ამ რეგლამენტთან დაკავშირებით შემოედანა წინადადები ჩამიგდეს ეს საკითხი ვერ გაიტანეთ ხო? ვერ გავიტანე. დიახ. თითქმის მოიწურა ჩვენი გადაცემის დრო, მაგრამ ვიდრე დავასრულებდეთ, ძალიან საინტერესოა, ძალიან მინდა გკითხოთ ადგენის მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით. თქვენ უკვე ეს ბიუჯეტის პროექტი გადმოგეცათ და ვიცით ჩვენ, რომ ბიუჯეტი უნდა განიხილოს მომავალი წლის ბიუჯეტი უკვე ახალმა საკრებულომ, ახალი მოწვევის საკრებულომ. ძალიან მოკლედ იქნებ გვითხრათ, რაზე კეთდება აქცენტი ამ ბიუჯეტის პროექტებში, ძირითადად ინფრასტრუქტურული პროექტები. რომელია დავშოთ ისეთი დიდი ინფრასტრუქტურული პროექტი, თხომარ შეგეძლოთ უფრო კონკრეტულად გვითხრათ, რომელიც მომავალ წელს განხორციელდება. ისეთ არის, იყო სამწლიანი გეგმა, ესე იგი 2017 წლის ჩათვლით, ესენი ყველაფერი გაკეთდა, ახალი გეგმა არ შედგენილა და ჩემთან არ შემოსულა, ესე იგი, მაგრამ იქ არის ისევ წლებია ზოგიერთ სოფელში, გზებია გასაკეთებელი, რა თქმა უნდა ძალიან ბევრი სოფელში უკვე გზები შევიდა, ცენტრალური მაგისტრალები უკვე მოეწყო ძირითადად და უკვე განშტოებებზე ვართ გადასული, უფრო პირადად ამა და იმ სოფლებამდე. ასევე წყალი, სარწყავი სისტემები, ამჟამად ჩვენი მუნიციპალიტეტის ნომერ პირველი პრობლემა სარწყავი წყალია, მოსახლეობა სარწყავი არ აქვს. აგერ ახლა ისეთი არის ეს გათვალისწინებული მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტში ბატონო. ახლა საირიგაციო სამსახური შეიქმნა, მაგრამ ეს ბევრს ვერაფერს ვერ აკეთებს. არის სერიოზული პროექტებს უნდა მოფიქრება და მე მქონდა თავის დროზე აღარ გავამახვილებ ეს შეთანხმებული სამინისტროსთან სოფლის მეურნეობის პროექტი იყო ასეთი, რომელიც ჩამიგდეს. რადგან ჩემი მოტანილი იყო კიდევ მეორებ, ეს არსად არ დამიმალავს. ის პროექტები ვერ განვახორციელე. კიდე იყო სერიოზული რაღაცა წყალსაცავის გაკეთების ისიც ჩამიგდეს. არ მაცალეს მუშაობა როგორ გითხრათ ეს. მიუხედავად ამისა თქვენ მაინც დადებითად აფასებთ. არა, დადებითად აფასებ, რომ გაკეთდა ახლა ეს საკითხები, ახლა კიდეც რომ მოენდომებინათ ახლა საკრებულო ამას ვერ ჩააგდებთ. ახლა მოგეუნები უმრავლესობა იყო, რომელიც ზევიდან იმართებოდა და როცა ეთყოდნენ ნაცილდენ ხმას და როცა ეთყოდნენ და არ აწევდნენ. არის დეპუტატები, რომელსაც არათუ რაიმე წინადადება შეკითხვას არ დაუშვია ამ 4 წლის განმავლობაში. ასეთი დეპუტატები მოხდნენ მომავალი წლის, ანუ ამ წლის მოწვევის საკრებულოში? კი, მოხდნენ. ნებიდა. რაში სჭირდება ასეთი კადრები რეალურად მართველობას, თვითმართველობას? იმ ადამიანებს, რომელსაც დააყენეს ნაცი კანდიდატი, თვითმართველობას სჭირდება, ვიღას სჭირდება, ვინც ამ სიას ადგენს და აწვდის პარტიას. რა მოლოდინი გაქვთ? აი ბოლო კითხვა იქნება ეს ჩემი, რა მოლოდინი გაქვთ როგორ იმუშავებს მომავალი წლის საკრებულო, რომლის შემადგენლობაც უკვე სრულად ვიცით და ისინი შეიკრიბებიან ცნამბერს? საკრებულო არ ვიცი ახლა ეს კარგია თუ ცუდი არის, ახლა იქ სერიოზული პიროვნებები მოხდნენ ძველი ნაციონალების დროიდან. ექვსი პიროვნება შევიდა იქ. ერთი ნაციონალური მოძრაობი. ხო, დიდი გამოცდილებაც ახლა და ახლა იცი რა არის, მე საერთოდ კატეგორიული წინამდები ვიყავი და ვარ პარტიული დაყოფის საერთოდ, როდესაც რაიონში მოსახლეობ ცხოვრობთ ერთად მეც და თქვენც და სხვადასხვა პარტიაში ვართ. მე თავიდანვე გამოვაცხადე, რომ ყველამ დავივიწყოთ პარტიულობა და ვაკეთოთ რაიონისთვის ერთად საქმე, მოვიფიქროთ და გავაკეთოთ, რომ ფეხის დადება ნუ იქნება. არა, მგონი ახლა იქ იმედი დაინტერესებული იყოს ამადური საკითხი, რომელიც რაიონისთვის და მოსახლეობისთვის კარგი არის, ის ჩააგდოს. მაგრამ ხელშეწყობა ექნება თან პიროვნებებიდან, თავისი ცოდნისა და გამოცდილებიდან. ანუ თქვენ უფრო გაქვთ სწორედ ოპოზიციური პარტიის წევრების ცოდნის, კომპეტენციის და გამოცდილების იმედი საკრებულოს მომავალ მუშაობაში, ბატონო იმედა? ახლა მე არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო ახლა ვინ შევიდა კათოლიკოს მედიში და ახლა მე ვერ არ ვიცნობ მაჟორიტარი დეპუტატები ახლებია რამოდენიმე. არ ვიცი, არ ვიცნობ რა კომპეტენცია და რა განათლება აქვს. მაგრამ სიით ვინც გავიდნენ, მე სასტიკად არ მომწოს ეს სიის გასული დეპუტატი. დიდი მადლობა, ბატონო ლევან, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. თქვენ უფლებამოსილების ვადა უკვე რეალურად ამოგეწურებათ სექტემბერს, უკაცრავად ნოემბერს. წარმატებებს გისურვებთ და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 4-წლიან მუშაობას ვაჯამებდით, ვაფასებდით. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი საკრებულოს თავმჯდომარე ლევან ლობჯანიძე იყო. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად და გვისმენდით, ასევე გვიყურებდით. ნახვამდის.